ყველას მოგესალმებით. Მე მინდა დღეს წარმოგიდგინოთ ჩემი სპეციალური მრჩეველი, ბატონი ვაზილ უდაკი, რომელიც იმუშავებს უცხოური ინვესტიციების მიმართულებით. Მოგესალმებით, რომ კორონავირუსით გამოწვეულ რთულ ვითარებაში ეკონომიკის აღდგენის ახალ გეგმაზე მუშაობთ. Ამ გეგმაში, რა თქმა უნდა, საქართველოს სამომავლო ეკონომიკური განვითარებისთვის უცხოური ინვესტიციებს ექნება წამყვანი როლი. Ქვეყანას ჭირდება ინვესტიციები, რაც ნიშნავს, რომ ეკონომიკის სწრაფი აღდგენა მოხდება, მეტი დასაქმება, მეტი შემოსავალი ჩვენი მოქალაქეებისთვის. Და აქედან გამომდინარე, ჩვენ შევარჩიეთ ბატონი ვაზელი, რომელიც არის საქართველოს დიდი მოქალაქე, დიდი მეგობარი, თავისი წარმატებული კარიერის განმავლობაში მუშაობდა ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტად, სლოვაკეთის ეკონომიკის მინისტრად, ფინანსთა მინისტრად, მანამდე მუშაობდა კერძო ბანკებში, როგორებიც არიან JP Morgan-ი, Citibank-ი. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ბატონი ვაზელი ძალიან კარგად იცნობს საქართველოს. Როცა ბატონი ვაზელი იყო ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, მაშინ ხშირად სტუმრობდა საქართველოს, იგი კარგად იცნობს ჩვენს გუნდს, ჩვენს ეკონომიკურ გუნდს. Და ასევე მინდა აღნიშნო, რომ გუშინ ბატონი ვაზელი წარადგინეს მცირე და საშუალო საწარმოებისთვის ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენლად. ბატონმა ვაზილმა, ესე იგი, უკვე გამართა შეხვედრები ეკონომიკური პროფილის მინისტრებთან. მისი ამოცანა არის ჩვენი ახალი ეკონომიკური სტრატეგიისთვის უცხოური საჯარო და კერძო სექტორებიდან მხარდაჭერის მობილიზება. იგი აქცენტს გააკეთებს სტრატეგიულ, პრიორიტეტულ საინვესტიციო პროექტებზე. საქმიანობის ეფექტურად განხორციელების მას ურთიერთობა ექნება როგორც ევროკავშირთან, ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, მსოფლიო ბანკთან, ევროპის საინვესტიციო ბანკთან, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან და სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან. Ასევე საერთაშორისო სამეწარმეო ეკონომიკურ სუბიექტებთან, საინვესტიციო ფონდებთან და ბანკებთან. ჩვენი დღევანდელი სტრატეგიის გათვალისწინებით საქართველოში მცირე და საშუალო ზომის საწარმოების სფეროში ევროპის პოლიტიკას ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. ეს პოლიტიკა სწორედ ბატონი ვაზელის ხედვითა და პროფესიული რჩევებით განხორციელდება. ასე რომ მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ვაზელს ამ შეთავაზების მიღებისთვის და დარწმუნებული ვარო, ჩვენ ერთობლივად მივასწროთ იმ შედეგს, რომელიც ახლა ჭირდება ჩვენს ქვეყანას. Მადლობა კიდევ ერთხელ. Thank you. Dear Prime Minister, Premier Ministro, dear members of the journalist გუნდის წარმომადგენლებო, უბრალო სწავლისა, ჩემთვის დიდი პატივია, რომ საქართველოში კვლავ დავბრუნდი. საქართველო არის ძალიან ახლოს ჩემ გულთან. Როგორც ბატონმა პრემიერმა ბრძანა, საქართველოში ბევრჯერ ყოფილ ვარ, სხვადასხვა რანგში, ყველაზე ახლო პერიოდში ვიყავი ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, ეს არის უმსხვილესი ინვესტორი საქართველოში და საქართველოს ეკონომიკაში. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ეხლა უკვე ახალ რანგში, საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალურ წარმომადგენლის რანგში ვიმუშაებ ქვეყნის განვითარებისთვის, მთავრობის ხელშეწყობისთვის, საქართველოს საზოგადოების განვითარებისთვის. ჩვენ რთულ პერიოდში გვიწევს მუშაობა ერთად ევროპაში გლობალურად კოვიდის გამო, მაგრამ იმაჩნია, რომ ეს რთული დრო არის შესაძლებლობების პერიოდიც. შესაძლებლობა გვაქვს, რომ გავიზარდოთ, განვითარდეთ ბევრი სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა უკეთესი ხარისხი, სხვადასხვა სფეროში უკეთესი ხარისხი შევქმნათ. შეერთებული შტატებიდან, ევროკავშირიდან და სხვა ქვეყნებიდან მოვიზიდოთ დახმარება. ჩვენ ვიცით, როგორ უნდა მოვახდინოთ ეკონომიკური სიტუაციის აღდგენა ინვესტიციების გზით, მეტი ეკონომიკური განვითარების გზით. მიმაჩნია, რომ ეს არის საქართველოს მომავალიც ევროკავშირში. უკვე ბრძანა ბატონმა პრემიერმა, რომ ევროკომისიის და ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი ვარ მცირე და საშუალო საწარმოების მიმართულებით. ეს არის გამძლეობის მატებისთვის შექმნილი სპეციალური ინსტიტუტი. 50 მილიარდი ევრო გამოიყო აი ამ პროგრამისთვის. ორი ძირითადი ასპექტი გააჩნია ამ პროგრამას. ერთი გახლავთ გაციფროვნება და მეორე არის მწვანე ან გარემოს დაცვითი მიმართულება, კლიმატის ცვლილების დაძლევა. ეს არის საქართველოს მიმართულებებიც, უფრო ციფრული გახდეს, უფრო თანამედროვე.
და უფრო მწვანე. Მიმაჩნია რომ საქართველო ამით კიდევ უფრო დაუახლოვდება ევროპას. Და ეს არის საქართველოს მთავრობის ძირითადი მისწრაფებაც. Ამ პროცესში ყველა ამ გამოწვევასთან ბრუსელის საქმეში ეკონომიკური გუნდის ყველა მე შევხვდი სხვადასხვა გამოწვევა და სხვადასხვა საჭიროება შევისწავლე. Სახელმწიფო რესურსები არ არის საკმარისი ყველა ამ საჭიროების დასაკმაყოფილებლად. Სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ სხვა რესურსებიც იქნეს მობილიზებული და კერძო სექტორის ჩაერთოს ამ პროცესში. Მიმაჩნია რომ სწორედ ამაში ვხედავ ჩემ როლს, რომ დავეხმარო საქართველოს მთავრობას იმ გზების გამოძებნაში, რომლითაც მოხდება სხვა რესურსების მობილიზაცია. საერთაშორისო დახმარების გზით, რაც საქართველოს მთავრობას კიდევ უფრო მეტ სარგებელს მოუტანს. Ამას ვხედავ საჯარო და კერძო სექტორების პარტნიორობის გზითაც, რაც საქართველოს ეკონომიკას წააგდება. Მე ნამდვილად დიდი პატივი მაქვს რომ ამ რანგში ვიმსახურო საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩევლად და საქართველოს ვემსახურო, ქართველ ხალხს ვემსახურო. ეს არის საქართველოს და ევროკავშირის კავშირების გაძლიერების შესაძლებლობა და ამ მისიას ძალიან სერიოზულად ვდგები. დიდი მადლობა.